Корида Эстонетис ერთ-ერთი ქალაქი დამეგობრდებიან ამის შესახებ ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ურმას პაეტმა შიდა ქართლის გუბერნატორთან ზურაბ არსოშვილთან შეხვედრისას განაცხადა. Შეხვედრაზე, რომელიც გუბერნატორის ადმინისტრაციაში გაიმართა, საუბარი შეეყო რეგიონში არსებულ ვითარებას, პრობლემებსა და მათი ერთობლივად გადაჭრის გზებს. Შეხვედრის დასასრულს პაეტმა განაცხადა, რომ გუბერნატორთან შეხვედრამდე ვითარების ადგილზე გაცნობის მიზნით იგი ყოფილი ბუფერული ზონის სოფლებშიც იმყოფებოდა, სადაც შეხვდა და გაესაუბრა იქაურ მოსახლეობას. Მან ორი წლის წინ გორში ვიზიტიც გაიხსენა, როდესაც ომი ახალი დამთავრებული იყო. Აღნიშნა, რომ მაშინ ქალაქი სრულიად ცარიელი დახვდა. Დღეს კი გორს ძველი იერი და სიცოცხლის უნარიანობა ეტყობა. Იმედი გამოთქვა, რომ საქართველოსა და ესტონეთს შორის ურთიერთობები გაღრმავდება. ზურაბ არსოშვილის განცხადებით საუბარი შეეხო იმ პრობლემებს, რომლებიც დღეს აქტუალურია რეგიონისთვის. ბატონი პაეტისგან მან დაპირება მიიღო, რომ ამ პრობლემების ერთობლივად გადაჭრაში ესტონეთი აქტიურ მონაწილეობას მიიღებს. ძალიან სასიამოვნოა ჩვენი მეგობრის სტუმრობა დღეს ჩვენთან, ჩვენ რეგიონში, ჩვენ ქალაქში. ბატონი მინისტრი მოხვდა ორი წლის წინ, ზუსტად ომის შემდგომ პერიოდშიც. გავიხსენა სხვადასხვა საკითხები, შევეხეთ პრობლემებს, რომელიც დღეს კიდევ აქტუალურად დგას ჩვენ რეგიონში, ასევე უშლებურ ზონებში, ასევე წყალთან დაკავშირებულ სხვა პრობლემებს. მინისტრი შეხვდა, რომ ჩვენ ურთიერთობებს გადავხედოთ და მოაგვარებთ და დახვდა, რომ გაერკვა პრობლემებში, რეგულაციაში და მოაგვარებთ ურთიერთობებს ძალიან ბევრ პროგრამას და ასევე დახვდა, რომ გორი და ესტონეთის ერთ-ერთი ქალაქი ხეიდან დამეგობრდებიან და სხვა ურთიერთობებს.